საქართველოში წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდისგან განსხვავებით არ არსებობს შერჩევითი სამართალი. თეა წულუკიანმა ამ განცხადებით თინა თიმბოკუჩავას უპასუხა, რომელმაც ახალი მთავრობა შერჩევით სამართალში დაადანაშაულა. პარლამენტის დეპუტატმა პრესკონფერენციაზე ძველი ვიდეო კადრები წარმოადგინა, სადაც ბოკუჩავას თქმით ლევან გაჩეჩილაძის, ასევე ჟურნალისტ ეკა ბერიძის შვილების, პრემიერის ძმისშვილის და ლუკა კურტანიძის დანაშაულებრივი ქმედებები ასახული. ბოკუჩავას განცხადებით ქვეყანაში ადამიანებს აკავებენ აბსურდული ბრალდებებით, ხოლო აღნიშნული პირები დაუსჯელები არიან. თუ მართლაც დღესაც არ მოყვება არანაირი რეაგირება პროკურატურის მხრიდან ამას, ჩვენ კიდევ ერთხელ დავწუნდებით, რომ რეალურად სისხლის სამართლებრივი დევნა ადამიანების მიმართ ხორციელდება პოლიტიკური ნიშნით. Ეს არის წმინდა წყლის შერჩევითი სამართალი და მაშინ, როდესაც ქალბატონი თეა წულუკიანი გამუდმებით გვესაუბრება სამართლიანობის აღდგენაზე, ჩვენ დღითი დღე ვწმუნდებით იმაში, რომ სამართლიანობის აღდგენაში ქალბატონი თეა წულუკიანი რეალურად გულისხმობს შერჩევითი სამართლის დამკვიდრებას. საქართველოში წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდისგან განსხვავებით არ არსებობს შერჩევითი სამართალი.